ნახევარი წლის შემდეგ დავბრუნდი ფიჭვნარში აშენებულ ქოხში. ნახოთ რა სიტუაცია დამხდება. ასევე ვიდეოს უყურეთ ბოლომდე, რადგან ძალიან მაგარი ამბავი მაქვს თქვენთვის და თქვენს ჩართულები იქნებით ამ ამბავში. დღეს რაღაც საინტერესოც აღმოვაჩინე ამ ტერიტორიაზე, რასაც ნამდვილად არ მოვეროდი. მოვამზადებ გემრიელ საჭმელებს, ქოხს შევაკეთებ და დავტკბები ბუნებით. ჩაუჯექით მეგობრებო, გელოდებათ საინტერესო და ფერადი ვიდეო. გამარჯობა მეგობრებო, თქვენ უყურეთ BBR-ს. ჩემს ქოხში ვბრუნდები, რომელიც ფიჭვნარში მაქვს აშენებული. ძალიან ბევრი წაქცეული ხი გამოვიარე, თანაც კარგები რა. ნედლია ეს და ესეც. კიდევ უამრავი. აქ ოქტომბრის მერი არ ყოფილვარ. შეიძლება თოვლის ბრალი არის, არ ვიცი, იმიტომ რომ ზამთარში წინ სხვა ტყეებში ცოტა დიოდი ხომ ზამთრის საშუალებები რა თქმა უნდა. უზარმაზარი ხეები იყო მოგრეჯილი და შეიძლება ქარის ბრალიც არის, იმიტომ რომ სადაც ვიმყოფები ძალიან ძლიერი ქარი იცის, მთის თავზეა და მთელი ქარი გადადის გადმოდის. მოვადექი ჩემს ქოხს. უკრინდა მშვენივრად გამოიყურება. აქ რაღაც ჩამოვარდნილა. შიგნი, ნუ ასეც რაღაც ვერ არის აქეთ. ჭიქა. აქაც კიდე იქას ნახე აი ხა როგორ არ უნდა თქვა ცუდი რამე ჭიქა ბოთლები არ იყო ესენი რა ჩემამდე რო ყოფილიყო გადავყრედი აი ერთი შევაგროვებ ახლა რეები წყლი აქ და მე გაჩვენებთ აი კაცი რო ბუნებაში მოხვდება და რაღაცას გააკეთებს, სულ ერთია. მაგრამ თავის ნაგავს მან დატოვებს. ეგ არის ქვეყნის მოღალატე და მტერი რა. რაღაც ძიხვია ნაჭამი სავარაუდოდ. რატო არის ქვეყნის მტერი? საკუთარ ქვეყანას რო არ უფრთხილდები, ანაგვიანებ. ამ ლამაზ ბუნებას შეხედეთ რა კაი ადგილი არის და აგერ რამდენი ბოთლი ყრია, იცით? ეხა მაგარ ნერვე მოშლილი ვარ. ეს დაშლილი რაცა არ ვიცი, ხა არავის არაფერს დავაბრალებ. თქვათ რომ ქარმაქნა, თოვლმაქნა სულ ერთია რა, მაგრამ აი ნაგავი რომ ხდება ყველაზე მეტად მაღაზე ვღიზიანდები და მერე მეტყვით ხოლმე რომ სადმე რამე დიდია აშენი, დიდი ქოხია და რაღაცა. აი წარმოიდგინეთ, ამაში ეხა ცოტა დრო არ მაქვს ჩადებული და ცოტა დღე და ენერგია. ბევრი ვიშრომი ამაზეც, მაგრამ დიდი და საოცარი რაღაც ნამდვილად არ არის და ეხა წარმოიდგინეთ რომ სადღაც მაგარ სერიოზულ რაღაცას ვაკეთებ. ბევრი ვიშრომე, ვიწვალე ისა რამდენიმე თვე არ მივედი, ან სულ ერთია რამდენი ხანი იქ ვარ და ყოველდღე ხوار ვიждები იქ. ხო და მივედი მე და დამხვდა ესე ნაგავი. აი რა გავაკეთო მე ხო? ეგ არის მიზეზი, რის გამოც რაღაც დიდ და სერიოზულს არ ვაკეთებ არასდროს. ეგეთ რაღაცას მე თუ გავაკეთებ საკუთარ მიწაზე რა, სადაც 100%-იანი მეცოდინება რომ ვერავინ შევა და არავინ დამახოდრებს ასე ციუპის რა. ეს არის საშინელი და ძალიან ცუდი საქციელი. არც ერთ კაცს და არც ერთ ადამიანს არ შეშვენის. ეს აქციელი და თუ ეგ მიყურებთ, თუ ეგ ტიპები მიყურებთ, ვინც ეს დატოვეთ, პირდაპირ ვამბობ, რომ არაკაცები ხართ. კაცი, რომელიც ტყეში ყრის ნაგავს, ეზარება, რომ ეს ჭიქები ერთმანეთში ჩადოს. აი ესე, გასწავლი რა, თუ არ იცი, 4-ვეს გეუბნებით, რავი, შეიძლება მეტი იყავით, მაგრამ ქარმა წაიღო ნაგავი. ესე რომ ჩადო, ეგ თუ არ იცი და პარკი თუ არ გაქვს, ან ჩანთა თუ არ გაქვს, რომ ეს ნაგავი წაიღო, არაკაცი ხარ რა. ჭიქაზე არ არის, აი სიგარეტის ბიჩოკი ხო? სიგარეტის ფილტრიც კი არ უნდა გადააგდო ძირს. ბუნებას უნდა მოუფრთხილდე და ქსიამოვნებდეს პირიქით იქ მისვლა და თუ უნდა გავიდახვდა მაგის აღება და პირიქით წაღება რომ შენ გადააგდო.
ასე მგონია რომ არაფერი ეშვერება ეგეთ ხალხს რა ღორებიც არიან სახში ყველაზე არ ვინც თავის თავზე მიიღებს ეგეთია ესე იგი რა ღორებიც არიან სახში ეგეთი ადამიანები ეგ ღორები არიან გარეთაც რა მე სახში სუფთა რო ვარ გარეთაც სუფთა ვარ და ჩემს სამეგობროში კიდე რაც არიან ესენი იმას გამოხატავენ გარეთაც ძალიან გაუბრაზდი ეხა რა აი ეგეთ ფაქტს რო შევესწრო რომ ვიღაცა ტყეში არის და ნაგავს ყრისა ტოვებს დავიჭერ და იქვე ვათრევ თუ გონიათ რომ იმეს შემეშინდება ამ ნაგავს მე წავიღებ გადავაგდებ ეგ არ არის პრობლემა უბრალოდ საშინელებაა რომ ტყე აი იქითაც რო ვიყავი რომ მოვდიოდი ბოთლებით არის სავსე ახალი ბოთლები არის დაყრილი რამდენი ხანი აქ დავდივარ ეხა თვეებია და მე ნაგავი არ მინახავს მანამდე მაგრამ ამ ქოხში კონკრეტულად ოქტომბრის შემდეგ ავყოფილ ვარ ოქტომბერი არ ჩავთვალოთ ნოემბერი დეკემბერი იანვარი თებერვალი მარტი აპრილი 6 თვე ნახევარი წელი წარმოვიდგინეთ კარგი არა უფრო დანგრეული არ დამხვდა მოკლედ მივხედავ ეხა რაღაცებს აქვე მეგობრებო გაბრაზებულზე სულ დამავიწყდა დღეს არის გიორგობა გიროცავთ მეგობრებო გიორგობას ღმერთმა მრავალს დაგასწროთ თქვენთ და სრულიად ჩვენი სამშობლო და საერთოდ თელი დედამიწა ბედნიერად ყოფილიყავით მუდამ და წმინდა გიორგი ფარავდეს ჩვენ სამშობლოს წმინდა გიორგი საქართველოში საკმაოდ პოპულარული წმინდანი არის მის სახელზე უამრავი ტაძარი არსებობს გამორჩეულად ცნობილი წმინდანია საქართველოში იმიტომ რომ წმინდა გიორგი იყო მებრძოლი ქართველებიც ვართ მებრძოლები სამწუხაროდ ახლა ჩვენს მაგუნარს ერთმანეთის წინააღმდეგ ხარჯავთ და ვიყენებთ ბრძოლის უნარს რა ქართველები ახლა სამწუხაროდ ერთმანეთს ვებრძვით რეალურად ვინც არის საქართველოს ტერი და ვინებიც არიან უпростоრად მათ არაფერს არ უკეთებთ ვებრძვით ერთმანეთს ვჭამთ ერთმანეთს ვრანძღავთ ერთმანეთის გშურს სამწუხაროდ ეგრეა მაგრამ ძველად ეგრე არ იყო და მაგიტომაც მოვედით აქამდე ღმერთის დახმარებით და ჩვენი მებრძოლი სულის და უნარის გამო ავი ღმერთმა ქნას ეგეთ შეიცვალოს და კარგ სამშობლოში გვეცხოვროს ეს კანები რატოა ჩამოყრილი მაგას ვერ ვიგებ რა არ ვიცი ეგ ვიდეო თუ გაქვთ ნანახი მე და დავითი ვიყავით აქ წამოსულები და თუნა და გავჭედეთ აი ძალიან ისე ქონდა გაჭედილი კანები მჭიდროდ ერთმანეთში სულ ესე ნაჯახით გავჭედეთ და ჩამოყრილია წინა მხარეს სულ რა არ და მართა მჭიდროდ იყო გაჭედილი შეიძლება ვიღაცამ ცუდადაც იმაიმუნა რა რას გაუგებ ამ ხალხს მაგიტო არ მინდა ხოლმე რომ რაღაც დიდი ავაშენო მთელი სული და გული რო ჩავდო უამრავი ენერგია და მოვიდე და დამინგრიოს ვიღაცამ აისონ ძალიან შორს არ წახვიდე ხო? აი შარშან ზაფხულისკენ ვაპირებდით რომ მე და ზურას დაგვეწყო სადმე ფიჭვნარში საკმაოდ დიდი ზომის სერიოზული ქოხის აშენება რა. აი ესე მორებით. მართლა სერიოზულს ვაპირებდით, მაგრამ მე თვითონ ვიფიქრე და ზურასაც უთხარი და გადავიფიქრეთ რა. მე ვთქვი სერიოზული სადმე რო ავაშენოთ ხო 100%-იანი ვიცოდი რომ ვიღაცა რაღაცას გააფუჭებდა, ან ეს საღორეს დაგვახვედრებდა. ეს კიდე არაფერია, 4 ჭიქა და ბოთლები ეკდო. სადმე რომ მიხვიდე რა შეიძლება სულ ყველაფერი დაგხვდეს რასაც ნაგავიქვია. მაგიტო გადავაფიქრებინე ზურასაც. გამახსენდა. აქ ქონდა გაკეთებული შესაძრომი კარებივით და ზემოთ იყო ხეები. ეს ძალიან კაი რამეა. ემუდან გამოვიწერე. წყალგამძლეა რა და წვიმაში თუ გინდათ რომ ჩანთა არ დაგისვედეთ და კიდე მე ჩანთაში შიგნით ნივთები. ჩვენი რამეა. ეს ახლა ჩემი ჩანთა 50 ლიტრიანია. 50-ზე მიდის. უფრო დიდი ჩანთებისთვის კიდევ დიდები იყიდება. ეს ხუდიც ემუდან გამოვიწერე. იკეცება და გადაობა რა არის. არის ჩანთა ხუდი. ესე გადააცმე მოკლედ მე გაჩვენებთ მაგას და ხდება მრგვალი პატარა ჩანთა. არ გეგონოთ ეხლა რომ მე ტემუს ვარეკლამებ ან რამე. ერთი ტემუს რეკლამაში მე არაფერს არ მიხდიან უბრალოდ რა პროდუქტიც მომწონს ხოლმე იმას გეუნებით თორე. იგივე 2 მაგ და 3 მაგ ფასაც საქართველოში რო იყიდით და ვიღაცა გვერდები რო ხალხს აბოლებენ.
იგივეს ადგები და შენით გამოიწერ უკეთესად. აი თოკი მინდა კანაფის. ცოტა ქიშმიში ჭამა. აი შენთვის ქიშმიში არ შეიძლება. შენ ახლა შენ ჰეპიტოქს დაგიტიმ ცოტა ხანში. მეგობრებო, დარჩით ვიდეოს ბოლომდე, რაღაც სიახლე მაქვს ძალიან მაგარი ამბავი, რაც უკვე დაგეგმილი მაქვს ნაწილობრივ ივნისისთვის. დარჩით ვიდეოს ბოლომდე, რომ ეგ ამბავი არ გამოტოვოთ, სადაც დეტალურად ვისაუბრებ რა არის და როდის ვაპირებ. არა, ვაპირებთ. თან შეიძლება შენ ახლა ვინც მიყურებ, ზუსტად მე და შენ ვაპირებდეთ მაგას. ეგ უკვე წინასწარ არ ვიცი. რა არის გავიგო. ეს უნდა მივავა. ეს იყო საყრდენი რა, რაზეც იდომერე ის მთელი ხეები. არ და კანაფის თოკი არ გაწყდება, დიდი ხანი ძლებს რა, ნებისმიერ პირობებში. მაგაზე პრობლემა რო არ არის, ეგ ვიცი. მაგრამ კი ხედავთ, რამდენია აქვს დახვეული. აი ეს გადავაბა ძველებიც. დროებით რომ გაჩერდეს და მე დაუმატებ კიდევ რამდენიმეს. ნუ ამ თოკის პლუსი ის არის, რომ ბუნებრივია მცენარეების გამზადდება და ესე ტყეში რომ დატოვო და რაღაცა, არანაგვიანებ და არაფერს არ აფუჭებ მაგით. აი ისო დამაცადე და გეთამაშები მე აუცილებლად. ოღონდ ჯერ არ მცადე. სანამ თოქს მოჭრე. ისონი მიირთმევს თავის საყვარელ საჭმელს. ეს ოღონდ კონსერვი და რაღაცები არ წამომიღია. იმედია ძალიან სველი არ არის შეშა. ერთი იდეა მომივიდა. ნახეთ რა კარგი არის. წაქცეული გადატეხილია იქ. რა თქმა უნდა სანდო არ არის, იმიტომ იქით თავი როდესაც მოხმება დასუსტება, ეგრევე წამოვა. მაგრამ ეს კარგად რო გამაგდეს, ქვემოდან სადმე ცენტრში სქელი მორი რო შეედგას მიწაში ჩაფრული და აი ეგრე გაჭედილი ზემოთ. და აი ესე დაელაგოს გვერდები და მორები, ას პრინციპით.
ძალიან მაგარი ქოხი გამოვა. ვიფიქრეთ მაგაზე, ჩემი ქოხიდან საკმაოდ შორს ვარ ახლა. ჩემი ქოხია სულ პირდაპირ და იქით. მაგრამ გონია რომ მაგარი გამოვა. მაგაზე ვიფიქრებ და რამე შეიძლება ცოტა ახლო მომავლისკენ დავიწყო რა. სულსველია ხედა იმედია დაენთება კარგად. ვერ წარმოიდგენთ რა ვიპოვე. ქოხი. თანაც ძალიან მაგარი. უი, მაგაზე ვდგავა. არ ჩავანგრია, არავის არაფერი გაუხუჭა. ნახე რა. ვიღაცას ოდესღაც რა მაგრა უშრომია. საკმაოდ ძველი ჩანს, იმიტომ რომ პარკები როა. უკვე ის აქვს დაწყებული პარკს. ხრწნაა რა, ნახეთ. იშლება. აქეთ ალბათ აპირებდნენ. არ ვიცი, გამოსასვლელი არის. ძალიან მაგარი არის. ესე რა ადამიანები შრომობენ, ეხლა მე მივიდე დავანგრიო? როგორც არის ისე დავტოვებ და ადგილსაც არ ვიტყვი შესაბამისად. არ ჩავედი. წავედი ჩემი ქოხისკენ ისევ შეშას შევაქრო. გამიხარდა ეგეთი რაღაც რომ ნახე. სხვაების რომ აკეთებენ რომ სიამოვნებთ მომწონს. ძალიან მაგარი ქარია, მაგრამ გავრისკე და დრონი ავაფრინე და კარგად ვისიამოვნე, იმედია თქვენც მოგეწონათ კადრები. დასაწყისში ვენახავდით და მომენტებში შუალედებშიც ნახავთ. მე დრონს უფრო და უფრო დავამუღამებ. ეს DJI-ის დრონი, რისთვისაც მადლობას ვუხდი Wheel Warriors. ლინკი აღწერაში იქნება. DJI-ის დრონსაც დავამუღამებ კარგად, მაგრამ ეგ ბევრად მარტივი არის. უკვე გრძნობ რომ კარგად ფლობ. არც თუ ისე საოცრად, მაგრამ რავი, მომწონს უკვე, როგორც ვატარებ. ხო და აი FPV დრონი მაისის ბოლოსკენ იქნება ალბათ და იმაზე ყოველდღიურად მეცადინებ. იქ უკვე FPV დრონით ესე შემიძლია ტყეში შემოვარდე და ხეებს შორის ვიფრინო. დღეს ცეცხლის დასანთებად წამოვიღე მხოლოდ კვარი, ეს გასათრედად. აი ეს. სამი ღერი ასანთი, დაფხნილი კვარი და ეს გამოვიწერე ესეც ტემუდან. ასანთის აი გასაკარავი ასანთებებია რა, რომელსაც აქ წებო. რაზეც გინდა დააწევებ. ასანთ შეიძლება დაგისველდეს და ესე რაღაც რკინის ქილაში რო გექნება. ლაშქრობებზე თუნდაც სულ ასანთი თქონდეს სავსე. გაკრავ და ანთებ. მარტივია ძალიან. ესენი ცალკე შევაგროვა. რა კარგი სუნი დადგა. უბრალოდ მაგარი ქარია. სველი შეშა. თვად მარტივი არ იქნება და იმედი 6-3 ღერიც მეყოფა. დღეს კაჟიც არ მაქვს წამოღებული და მეტი არაფერი. სპეციალურად თქვენი მაინტერესებდა რა. პატარა გამოწვევასავით მოვიწყე. ჩაქრა. ბოლო შანსი. Yes. თავარი ახლა ეს არ ჩამიქრეს. ამასაც დავუდებ მაინც.
კანი. კარგი კედელი იქნება. ქარისგან დასაცავად. ზუსტად ბოლო ღერი რო აინთო. ისენს დავამატო მაინც. წესი დღევანდელ კოცონს აღარაფერი არ უჭირს და ჩემი რისკი საბედნიეროდ კარგად დასრულდა. და ცეცხლი დავანთე. თორე დავრჩებოდი მშიერი. სახში შეხვედი? დღეს მეგონა რომ მთელი დღე გადაუღებლად იწვიმებდა. არა რავი. ისეთი მაგარი ქარი არის, ალბათ ფანტავს წვიმის ხურგულებს. ამას ბევრ შეშას დავაყრი, რომ ნაკვერცხალი კარგი იყოს. კარგად დათვა. ვარც ციოდა, მაგრამ ასე თუ ისე გრილა. წელს ძალიან ნალექიანი წელი გვაქვს. შამპური გამოწვი. ცოტა რა. ეს როგორ ავაცო ფიქრობ. დავჭრა თუ თლიანად გავუშვა. მოდი თლიანად გავუშვებ და მაგრად დავსერავ. უფრო გემრიელი გამოვა. და წვნიანი. აჯიკაიას შრალაჯიკაში შევაზავებ ამას. და სვანურ მარილს მოვაყრი. კი აქ შრალაჯიკას სვანური მარილი, მაგრამ მაინც დავამატოთ ეს. მოუხდება. სვანურ გემოს დაამატებს. სომიც წამოვიღე პური მინდა გავაკეთო. მაშინდელივით. უბრალოდ ფქვილი არ მაქვს. სომავიწყდება ხოლმე ესე ხელებზე რო არ მიმეწებოს. უაზროდ.
დავდოთ, არა, რო დავდო ფიცას და ეწებება. ესეთი ლამაზი პური გამოვა. დავწიო ნაკურთხალი. პურიც აი ესე თუ გავაჩერე, კარგი იქნება. ეგარი. ფიქრობ, რომ ძალიან გემრიელი გამოვა. რაც ხორცის მზადება დავიწყე, ამას აქედან ფეხი არ მოუწვია. მოდი ჩემთან, ჩემი ბიჭი, მოდი. მოდი. მაიცა, რა გინდა, აბა? მითხარი. ეს? მიდი. მაგრამ სამწუხაროდ ტაისონისთვის ხოვრის ხორცი არ შეიძლება. კარგად შევწაუმი არ იყოს. ისე დავშინდი მე ხოვრის ხორცზე. ხოვრის ხორცის სიუმეზე უფრო სწორად. თქვენს ფრთხილად იყავით. ეს ნაჭერი შიგნიდან კარგია. აქვე მაქვს ტარხუნის აჯიკა იასგან მოუხდება მაგრამ წვაც. პურიც მზად არის. კაი გამოვიდა. როც მივერთ მე ახლა. ნახეთ აი რა გემრიელი პური გამოვიდა. ძალიან კაი პური გამოვიდა. საჭმელიც გემრიელია. რაჯობია კოცონზე მომზადებულ პურს და აჯიკას. არაფერი. ისე მეგობრებო, თქვენთან მაქვს კითხვა. ვინც იცით, ან ექიმებიც მიყურებენ, არაერთხელ დაუკომენტარებიეთ და რომ გამცეთ პასუხი. რას ფიქრობთ, ჭამის დროს წყლის დალევა შეიძლება თუ არა? ის ვიცი, რომ ეგ ეხა აშკარაა, რომ ცხელს ცივი არ უნდა დააყოლო და ცივს ცხენი, იმიტომ რომ კბილებისთვის არის ცუდი.
ეგ არ შეიძლება ტემპერატურების ასე უცაბედი ცვალებადობა და ვარდნა, მაგრამ აი მაინტერესებს უშუალოდ ჭამის დროს ჭიქა რომ მიდოს აქე და სხვა წყალი. ესე კონკრეტული პასუხი ვერსად გავიგე. ზოგი რას ამობს, ზოგი რას ამობს. ზოგს საერთოდ არ აინტერესებს. სულ მაინტერესებს რა და ვერ ვიგებ წესივრად. ინტერნეტში ჩაწერი და ერთსაც ამოგიგდებს და მეორესაც მაგიტო ვერ გავიგე. ახლა უკვე რაზე ვაპირებდი საუბარს. მოკლედ ინსტაგრამზე დაიდება სტორი, ჩემს ინსტაგრამზე, სადაც ვიტყვი წესებს, აქაც გეტყვით ბანი. ვაპირებ რომ წავიდე გამომწერებთან ერთად ლაშქრობაზე. სულ მეუბნებოდით ხოლმე გამომწერები სულ და მოკლედ ჩემებიც მეუბნებოდნენ ხოლმე და დროა ეგ იდეა განვახორციელო. ადგილი შერჩეული მაქვს. საკმაოდ მაგარი ადგილი არის ალპური ზონა. სავარაუდოდ სოფელი ნოსტიდან ავარ. სავარაუდოდ დავიძრებით სოფელ ნოსტიდან. ზუსტად არ ვიცი, ან გოსტიბედან. მაგას კარგად გავარკვევ. ყავს ნაცნობები და ნათესავები, ვინც ეგ კარგად იცის, ეგ გზას კარგად გავარკვევ. შევარჩევ 5 კაცს 18 წელს ზემოთ რო იყოს, იმიტომ რომ ისეთ ადგილზე მივდივართ, მათ პატარას ვერ წავიყვან ვერავის. 18 წელს გადაცილებული ვინმე 5 ადამიანი, ვისაც ექნება კარგი სალაშქრო აღჭურვილობა, კარგი ჩანთა, კარგი ტანსაცმელი, კარგი ფეხსაცმელი პირველ რიგში რომ არ გაცივდეს, დანაც, ვისაც იარაღი ექნება, ცეცხლსასროლი იარაღი, ოღონდ გამოყენებო თუ ეწოდინება და უსაფრთხოების ყველა ზომას დავიცავ, ეგეც შეგვიძლია გავითვალისწინოთ. ანუ ყველაფერი ვისაც ექნება, შევარჩევ 5 კაცს, სავარაუდოდ მაგ ლაშქრობას მოვაწყობ ივნისის დასაწყისში ან შუა რიცხვებში, ეგ იქნება 2 დღიანი ან 3 დღიანი ლაშქრობა. გააჩნია როგორ სიტუაციაში ვიქნებით, მაგრამ იქ ზემოთ ალპურ ზონაში აქედან ვხედავ პირდაპირ. ახლა ჯერჯერობით ალაგ-ალაგ თოვლიდევს. სიცივე იქნება, ეგ იქნება გასათვალისწინებელი ფაქტორი. ჯამში გამოვდივართ 6 კაცი. ტაისონის გვეყოლება და მოვაწყობთ მაგარ ლაშქრობას, ერთმანეთს გავიცნობთ, ეს ჩემი გამომწერები ერთმანეთს გაიცნობენ, ჩემი მაყურებელი მე მაგად გაიცნობს და მოკლედ კარგი რაღაც გვექნება მოსაგონებლად რა. მაგარ მოგონება შევიქნით, მაგით დარწმუნებული ვარ. ვინც არ იცით ჩემი ინსტაგრამი, ყოველთვის ყოველი ვიდეოს აღწერა რომ გახსნათ ინსტაგრამით და ფეისბუქით ყოველთვის მითითებული მაქვს ლინკები, ბადრი ქვედატირე BBR3 მაწერია თუ არ ვწდები ინსტაგრამზე, ეგ არ მახსოვს. გადმოდით იქაც გამომიწერეთ თუ გენდომებათ. იქ ვდებ ხოლმე წინასწარ ფოტოებს, სტორიებს, ვიდეოებს. ხო და მოწერეთაც ინსტაგრამზე მომწეროს 5 კაცმა. არ ვიცი შეიძლება ვიღაცამ დაგვიანებით ნახოს ან შეიძლება ძალიან ბევრმა მომწეროს, მაგრამ 5 უნდა შევარჩიო წინასწარ ბოდიში ყველა ადამიანს, ვინც არ მოხდება, ვინც ვერ მოხდება. ძალიან მინდა რომ ყველა წავიდეთ, მაგრამ ჩემს მანქანაში ბევრი ვერ ჩავეტევით. სხვა დროს, სხვა ადგილას, სხვა ლაშქრობაზე სიამოვნებით. ანუ ეს ერთი გამოვცადო გემრიელად, გამოვწერეთ ერთად მაგარი ლაშქრობა და მე უკვე ვეცდები რომ ხშირად გავაკეთო ხოლმე წელიწადში რამდენჯერმე მაინც. ჩავბარგდი ბარემ. რავი, წვიმას არ აპირებს და იმედია გზაში არ გამიწვიმდება. დიდი მანძილი აღარ არის. ტაისონ, არ აიღო არაფერი. რამდენიმე კილომეტრი მაქვს გასავლელი მანქანამდე და წესით არ უნდა გაწვიმდეს. კაი. აქედან რა მინდოდა? ავი არც არაფერი. მეგობრებო, გავემზადე და დავეშვები. კარგი დღე იყო. ვისიამოვნე, მშვენიერი ამინდი იყო. მოვა დრო და ეს სიგრილე მომენატრება, ისე დაცხება, გული მიგრძნობს. მადლობა მეგობრებო რომ მიყურებდით. არ დაგავწდეთ თქვენი აზრის და კომენტარება, თუ სურვილი გაქვთ არხიც გამოიწერეთ. ჩვენ შევხვდებით შემდეგ ვიდეოში, თქვენ უყურებდით BBR Wild-ს. აბა მაგრად.